მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვალერი გოლუკაშვილი, თქვენ უყურებთ Ars ქართული ამერიკა. ეს მინდა საკმაოდ საინტერესო თემით შემოგიერთდეთ, საკმაოდ აქტუალურია ახლანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. მინდა გამოვეხმაურო მწვანე ბარათის მოგებულებს, წლევანდელი მწვანე ბარათის მოგებულებს უფრო და პრინციპში იმათაც, ვინც თამაშობს მწვანე ბარათს და მომავალში შესაძლებელი არის რომ მოიგოს. ესეთ ადამიანებს მინდა დღეს ვესაუბრო თუ რა გელოდებათ იმის შემდეგ, როდესაც მოიგებ მწვანე ბარათს და ამერიკაში ჩამოსვლისას რა მოლოდინები უნდა გქონდეს და რისთვის უნდა იყოთ მზად. იმ შემთხვევაში თუ თქვენ მოიგეთ მწვანე ბარათი და აღარ იცით როგორ გააგრძელოთ, რამე რო არ შეგეშალოთ, ყველაფერი წესრიგში რო გქონდეს საბუთები და მექანიკური შეცდომების გამო და გამოუცდელობის გამო ეს შანსი ხელიდან არ გაუშვათ, შეგიძლიათ ჩვენს ოფისს თბილისში მიმართოთ. ქართულ ამერიკას მონაცემები აგერად იქნება დაბლა შეგიძლიათ დარეკოთ მიბრძანეთ ოფისში ღიმილიანი სახეებით კმაყოფილები გამოგიშვებენ იქიდან და რა თქმა უნდა მიიღებთ უმაღლეს მომსახურებას ისეც როგორცაც იმსახურებს მომხმარებელი მაშასე დავიწყოთ დღევანდელი თემა მოგეთ პირველ რიგში როდესაც მოიგებ მწვანე ბარათს, რა თქმა უნდა შოკია თავიდან. უნდა გააცნობიეროთ, რას ნიშნავს ეს, რა გელოდება წინ, რა შეიძლება რომ მიიღოთ ამ ყველაფრისგან და ცხოვრებაში რაც ცვლილებები არის მოსალოდნელი. რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე ჯერ საქართველოში თუ რომელ ქვეყანაში იმყოფებით გაევლით ყველა იმ პროცედურას, რის მიხედვითაც მოსამზადებელია, ასე ვთქვათ, სამუშაოები ჩატარდება, ყველა საბუთი მომზადდება და საბოლოოდ უკვე დაინიშნება საკონსულოში, საელჩოში თქვენი ინტერვიუს გავლის შედეგად თქვენს პასპორტში უკვე იქნება განთავსებული საიმიგრაციო ვიზები 6 თვის ვადით როგორც წესი და იმ დღიდან, როდესაც საიმიგრაციო ვიზებს ჩაგეტყავენ 6 თვის ვადით შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი სამშობლო თუ ის ქვეყანა სადაც იმყოფებით, გადახვიდეთ ამერიკაში, გაფრინდეთ ამერიკაში და შემდეგ უკვე უახლოესი კვირების მანძილზე იმ მისამართზე, რა მისამართიც მითითებული გექნებათ, აუცილებლად მოგივათ მწვანე ბარათი და თქვენ ოფიციალურად იქნებით ბინადრობის მფლობელი ამერიკის შეერთებულ შტატებში. მანამ სანამ ამ ყველაფერს გაივლით, რა თქმა უნდა, წინასწარ ყველას უჩნდება კითხვა, თუ რა გველოდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, კი ბატონო, მოვიგე მწვანე ბარათი, ჩამირტყე საიმიგრაციო ვიზა, ვაცნობიერებ, რომ ბინადრობის უფლება მაქვს, მუშაობის უფლება მაქვს, ცხოვრების და თითქმის ყველა იმ პრივილეგიით სარგებლო, რაც მოქალაქეს სარგებლობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა აი როგორც კი ჩავფრინდები აეროპორტიდან გავა რა, სადმო წავიდე. მოკლედ არსებობს ძალიან ბევრი მცდარი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ვინც მწვანე ბარათს მოიგებს, ამ ადამიანებისთვის ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო რაიმე ტიპის, ასე ვთქვათ, ადაპტაციის სერვისს თავაზობს, მომსახურებას თავაზობს, დახმარებას თავაზობს და ძალიან ხშირად მეკითხებიან ხოლმე, როდესაც ჩამოვლენ ამერიკაში, ამერიკის შეერთებულ შტატების მთავრობა თუ მიაწვდის ეს ადამიანებს საცხოვრებელ ადგილს, საწყის ეტაპზე და სამუშაოს, სამწუხაროდ მინდა რომ იმედები გაგიცრუოთ, მისთვისაც ჯერ ეს კიდევ ახალი არის. სამწუხაროდ, როდესაც ჩამოვბრძანდებით ამერიკის შეერთებულ შტატებში მწვანე ბარათის მოგებით, ჯერ თავიდან საიმიგრაციო ვიზით, სამწუხაროდ ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფოს მხრიდან არანაირი დახმარება არ გექნებათ. ერთადერთი დახმარება იგი იყო, რომ თავის დროზე მოგცათ საშუალება, რომ მწვანე ბარათი მოგეგოთ და იმის იქით უკვე რა თქმა უნდა თქვენზეა დამოკიდებული, რას გააკეთებთ და როგორ გააკეთებთ, ლეგალური სტატუსით ჩადიხართ და ყველაფრის უფლება გექნებათ იმისთვის, რომ ცხოვრება გაიმარტივოთ. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩამობრძანებით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირდაპირ იმ დღესვე სამწუხაროდ არ გექნებათ სამუშაო უფლება, რადგან როგორც აღნიშნე, თავიდან ჯერ საიმიგრაციო ვიზა გექნებათ პასპორტში და იმ მისამართზე, რა მისამართსაც მიუთითებთ, იქ უნდა მოვიდეს უკვე თქვენი მწვანე ბარათი და ამ მწვანე ბარათზე დაკნობით შეგიძლიათ მერე სოციალური ნომერი აიღოს, social security number ქვია ამერიკულად. ამ ნომერს აქტიურად იყენებენ დამსაქმებლები იმისათვის, რომ დარწმუნდნენ, რომ თქვენ ნამდვილად გაქვთ სამუშაო უფლება და ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით ახალ
ჩასულებს დამსაქმებელი, პოტენციური დამსაქმებელი social security-სთან ერთად აუცილებლად სავარაუდო წვანება რაცაც მოსთხოვს ადამიანს, რათა დარწმუნდნენ, რომ თქვენ ნამდვილად პერმანენტულად იმყოფებით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს social security number რაიმე სხვა ვიზაზე დაყრდნობით არ გაქვთ დროებით აღებული. ეს იმას ნიშნავს, რომ ამერიკაში გამგზავრებისას ისედაც, როდესაც პირვანდელ ანკეტას შეავსებთ და შემდეგ უკვე საელჩოში შებრძანდებით, რაღაცა ტიპის ფინანსური გარანტია უნდა წაუდგინოთ კონსულს, რომ თქვენ ამერიკაში ჩასვლას პირველ ეტაპზე შეგიძლიათ საკუთარი თავი და თუ ოჯახით მიდიხართ, საკუთარი ოჯახი შეინახოთ, შესაბამისად არის რაღაც გარკვეული რაოდენობის თანხა, რაც უნდა წარადგინოთ, ან უძრავი ქონების სახით, ან მოძრავი ქონების სახით, ან უბრალოდ ანგარიშზე, ან ფულის ქონეთ, ან თუ არც ერთი არ გაგაჩნიათ, უკვე სპონსორი უნდა მოძებნოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ან საქართველოში, ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, ვინც გარანტად ჩაუდგება მოგებულებს, რომ საჭიროების შემთხვევაში მიაწვდის ფინანსებს და ამერიკის შეერთებულ შტატებს კისერზე არ დააწובה ეს ადამიანი მანამ სანამ ასე ვთქვათ წელში გასწორდება და ადაპტაციას გაივლის. ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, როდესაც ამ ვიზით ჩადიხართ, რაღაც პერიოდი ფიზიკურად არ შეგეძლებათ ოფიციალურად მუშაობა და უბრალოდ უნდა იჯდეთ და ასე ვთქვათ ელოდოთ, რა თქმა უნდა გასაცნობ ტურებს ჩაატარებთ, გაივლით გამოვლით იმ ქალაქში და შტატში სადაც იქნებით, დაიწყებთ ადამიანთან ურთიერთობას, მაგრამ რაც შეეხება ფინანსების ასე ვთქვათ გაუმჯობესებას ჯერ დრო დაჭირდება, ამიტომ ესაც გასათვალისწინებელი არის, რა უნდა წაიღოთ საქართველოსთან ამერიკაში. რაც შეიძლება ბევრი პირადი დოკუმენტები, დაწყებული თქვენი დაბადების მოწმობით, პასპორტი ხო თავისთავად მიგაქვთ, პირადობაც გამოგადგებათ რაღაც დონეზე, მართვის მოწმობა თუ გაქვთ, თქვენი დიპლომი საგანმანათლებლო განათლების დამადასტურებელი დოკუმენტები, რაც ქართულად გაქვთ ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა გადათარგმნოთ ინგლისურად და ნოტარიულად დაამოწმოთ. ეს დოკუმენტი რაც ინგლისურად შეიძლება რომ მოიპოვებოდეს, რა თქმა უნდა, პირდაპირ ინგლისურად შეიძლება რომ აიღოთ უფრო უკეთესი და ადვილი იქნება თქვენთვის. როდესაც ჩამომბრძანდებით ამერიკაში, ნებისმიერ დროს შეიძლება ეს დოკუმენტი დაგჭირდეთ და შეიძლება საქართველოში ისეთი აღარავინ აღარ ყავდეთ, ვინც ან უბრალოდ უფლება არ ქონდეს ამ ადამიანს, ვინც საქართველოში იქნება, თქვენს მოგირათ ეს დოკუმენტები მოიპოვოს. შესაბამისად, ძალიან კარგი იქნება თუ თან გექნებათ ეს ყველაფერი. აუცილებლად უნდა მოემზადოთ იმისათვის, რომ რაღაც პერიოდი ამერიკაში დარჩენა მოგიწევთ იმ შემთხვევაშიც კი თუ კი მიუხედავად იმისა, რომ წვანებარათი მოიგეთ, მალევე გინათ საქართველოში დაბრუნება, უნდა გაითვალისწინოთ, რომ ესეთი ოქროს კანონი არსებობს, როდესაც წვანებარათის ფლობელი ხდებით, წელიწადში მინიმუმ 6 თვე უნდა იმყოფებოდეთ ამერიკის შეერთებულ შტატების ტერიტორიაზე, წინააღმდეგ შემთხვევაში წვანებარათის პირობებით არის როგორი დიდი შანსია, რომ გაგიუქმონ ეს მოგება და ჩამოგართვან ეს პრივილეგია. უნდა გაიაზროთ, რომ წვანებარათის გათამაშებაში მონაწილეობა ეს ნიშნავს ემიგრირების სურვილი და ადამიანი, რომელიც წვანებარათს მოიგებს, ეს ადამიანი უკვე მზად უნდა იყოს ემიგრაციისთვის და არა ის, რომ უბრალოდ რაღაც პერმანენტული ვიზა ედოს ჯიბეში, როცა უნდა წავა ამერიკაში და როცა უნდა წამოვა უკან, ესეთი რაღაცა სამწუხაროდ წვანებარათის პირობებში არ შედის, როდესაც უკვე იცხოვრებთ დაახლოებით 5 წელიწადი ამერიკაში, მერე შეგიძლიათ მოქალაქეობაზე ჩააბაროთ, ანუ მოქალაქეობა მიიღოთ, როდესაც მოქალაქე გახდებით, შემდეგ უკვე შეგიძლიათ გააკეთოთ ის, რაც თქვენს გულს მოესურვება, თუ გინდათ იცხოვრებთ ამერიკაში, თუ გინდათ ამერიკის გარეთ, მოქალაქეობას უკვე აღარანაირი საფრთხე აღარ ემუქრება. აქედან გამომდინარე, ფიზიკურადაც, ფსიქოლოგიურადაც, მორალურად, და ფინანსურადაც მზად უნდა იყოთ, რომ მანამ სანამ სამსახურს იშოვით, გაიტანოთ თავი და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შეეცადოთ, რომ ამერიკაში ადაპტაცია გაიაროთ და ნელ-ნელა უკვე დაიწყოთ ამ ქვეყანაზე, ამ ქვეყანაში პერმანენტულად ცხოვრებაზე ფიქრი. თავიდან ჩამოსულებს რა თქმა უნდა გააჩნია, რომელ შტატში იქნებით, რომელ ქალაქში მოხვდებით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ მართვის მოწმობა. საქართველოში აღებული მართვის მოწმობა რაღაც პერიოდი გამოგადგებათ 6 თვემდე სავარაუდოდ და ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მართვის მოწმობა გქონდეთ. თუ ისეთ ქალაქში მოხვდით, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის განვითარებული, მაშინ სხვა გზა არ გექნებათ გარდა იმისა, რომ რაიმე სახის ტრანსპორტი იყოლიოთ და რაიმე სახის ტრანსპორტს რა თქმა უნდა ჭირდება მართვის მოწმობა. მართვის მოწმობის ჩაბარება ამერიკაში არც თუ ისე ძნელია სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ადვილი და პრიმიტიული კანონები აქვთ, ანუ კანონებს ვერ დავარქმევ პრიმიტიულიათ, მაგრამ პრიმიტიულად აღსაქმელი არის. გამოცდების ჩაბარება თეორია ძალიან მარტივია, პრაქტიკაც თუ აქამდე მანქანას ატარებდით
ფაქტიურად რთულია რომ ჩაიჭრათ, რა თქმა უნდა ენა უნდა გესმოდეთ, რადგან ინსტრუქტორი გვერდზე დაგიждდებათ, ანუ ვინც ჩამბარებელი იქნება, გვერდზე დაგიждდება და მისი ასე ვთქვათ ბრძანებები უნდა შეასრულოთ, სად გაუხვიოთ, სად შეაჩეროთ, რა გააკეთოთ. თუ ელემენტარული ინგლისური არ გესმით, სამწუხაროდ გაგიჭირდებათ ჩაბარება იმისთან მიუხედავად შეიძლება ძალიან კარგად ფლობდეთ ავტომობილს და კარგად იცოდეთ ტარება. არ ვარ დარწმუნებული 100%, მაგრამ შეიძლება რომ ნიუ-იორკის მსგავს ქალაქებში და შტატში სხვა ენაზე იყოს შესაძლებელი ჩაბარება, თუმცა პირადად მე ეს არ გამივლია, ანუ სხვა ენაზე არ ჩამიბარებია და შესაბამისად არ ვიცი თეორიის გარდა პრაქტიკას თუ შეიძლება სხვა ენაზე. სხვა ენას როცა ვიძახი სავარაუდოდ რუსულად, ანუ რა, ქართულად არ გამიგია სადმე რომ რამე პარდებოდეს. ამიტომ ჩამოსვლისთანავე შეგიძლიათ უკვე მალევე დაიწყოთ იმაზე ფიქრი, რომ მართვის მოწმობა მოიპოვოთ. ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამერიკაში ჩამოსვლისას თქვენი საკრედიტო ისტორიის შექმნა. საკრედიტო ისტორიაზე იქნება დამოკიდებული მომავალში თქვენი ასე ვთქვათ მიზნების განხორციელების გამარტივება და რაც გულისხმობ ამას. ადამიანები, რომელიც რაღაც პერიოდი უკვე ამერიკაში ცხოვრობენ და მუშაობენ, რა თქმა უნდა, თუ უფრო სტაბილურად იგრძნონ თავი, უფრო ახლოს მივიდნენ ამერიკულ ოცნებასთან და ერთ-ერთი ამერიკული ოცნების შემადგენელი ნაწილია საკუთარი უძრავი ქონების ქონდა, ნორმალური მანქანის ყოლა და სხვადასხვა ინვესტიციების განხორციელება თუ კი ამის საშუალება და სურვილი გექნებათ. ამიტომ შეიძლება ერთფაშად ადამიანს ის რაოდენობა თანხა არ ედოს ქეშად, ან თუნდაც ედოს, მაგრამ არ უნდადეს ქეშად დახარჯო, ამისათვის თქვენ დაგჭირდებათ კრედიტის აღება, იპოთეკების აღება. იმისათვის რომ გაგიადვილოთ თქვენ ამ კრედიტის აღება, რა თქმა უნდა, კარგი ისტორია უნდა გქონდეთ, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდებით, პირველ რასაც გააკეთებთ, ბანკში მიბრძანდებით და აიღებთ საკრედიტო ბარათებს, თუნდაც იყოს ძალიან დაბალი ლიმიტით, სულ $1000 იდოზეთ. საიდანაც უნდა დაიწყოთ, შესაბამისად, ნელ-ნელა დაიწყებთ ამ საკრედიტო ბარათების გამოყენებას, შეასრულეთ ყველა იმ პირობას, რასაც ბანკი ითხოვს და სულ მალე თქვენი საკრედიტო ისტორია გაუმჯობესდება, აქ ქულები ენიჭება ადამიანს საკრედიტო ისტორიაში და რაც უფრო მაღალი ქულა გაქვთ, შესაბამისად მით უფრო, ასე ვთქვათ, გენდობათ საბანკო სტრუქტურა და ფინანსური ინსტიტუტები. ასევე უნდა მოეზადოთ ოჯახთან ერთად ჩამოდიხართ და ბავშვები ჩამოყავთ იმ ადგილას, სადაც ცხოვრებას აპირებთ, თუ სკოლის ასაკის არიან ბავშვები, რომელ სკოლაში შეიყვანოთ, რადგან განსხვავდება აქ დონეებით და უსაფრთხოებით, რა თქმა უნდა, ასევე საცხოვრებელი რაიონები და თუ ძალიან პატარა ბავშვი მაშინ არის სკოლამდელი დაწესებულებები, ბაღის ტიპის დაწესებულებები, სადაც შეიყვან და წინასწარ თუ ამას გაარკვე, ძალიან კაი იქნება. თუ არა და როდესაც ჩამოხდეთ, რა თქმა უნდა, ყოველთვის მოგეცემა შანსი მიბრძანდეთ და თქვენი თვალით დაათვალიერლოთ და აირჩიოთ ის სკოლა ან ის ბაღი, სადაც თქვენ შვილებს შეიყვანთ და იგრძნობთ კარგად თავს, ასევე წინასწარ იმ რაიონში, სადაც ცხოვრებას აპირებთ, მოგიწევთ საცხოვრებელი ადგილის მოძებნა. საცხოვრებელი ადგილი სამწუხაროდ იმის გამო ახალი ჩამოსულები იქნებით, არ გექნება საკრედიტო ისტორია და გაჭირდება ასე ვთქვათ, იაფად რო ნახოთ, იაფად რას გულისხმობ. ანუ ყოველთვიური გაქირავების თანხა, რა თქმა უნდა, არ მოიმატებს თქვენთვის, თუმცა სავარაუდოდ საჭირო იქნება გარდა იმთვის გადასახადისა რა თანხასაც იხდით, მაგის გარდა პირველთვის გარდა ბოლო თვესაც გადაგახდებინებენ და ხშირ შემთხვევაში უსაფრთხოების დეპოზიტი, security deposit-ს ეძახიან, შეიძლება მოგიწიოთ ამის გადაღწევას. მაგალითად, თუ თქვენ მიერ ნაქირავები ოთახი იქნება, ბინა იქნება თუ რა ტიპის საცხოვრებელ ადგილსაც იქირავებთ, თუ მაგალითად პირობითი თანხა ავიღოთ ღირს $1000, გამოგართმევენ რა თქმა უნდა წინასწარ $1000, გამოგართმევენ ბოლოთვის მეორე $1000, ეგ $2000-ია და ხშირ შემთხვევაში იგივე რაოდენობის თანხის უსაფრთხოების დეპოზიტს, რომელიც მერე უკან დაგიბრუნდებათ, როდესაც გადაწყვეტ სხვა სახლში გადახვიდეთ ან სახლში ყიდით და მოკლედ მაგ ადგილსო დატოვებთ. ამიტომ თავიდან შეიძლება $3000 გადახდა მოგიწიოთ, რაც რა თქმა უნდა სასიამოვნო არ არის. ეს თანხა რა თქმა უნდა არ დაგეკარგებათ, მაგრამ ერთმანეთს თავიდან გადახდა ყოველთვის რთულია, თუმცა რეალობა ესეთია, ამიტომ ხშირ შემთხვევაში ჩამოსული ადამიანები ეძებენ ისეთ შემოთავაზებებს, სადაც არ დაჭირდება წინასწარი გადახდა, ამიტომ სხვადასხვა აპარტამენტებში, სახლებში და ბინებში პოულობენ
მარტო ოთახის გაქირავების საშუალება თუ იქნება, მარტო ოთახი რო იქირავონ და ოთახის ქირავების შემთხვევაშიც აყენებენ მსგავს მოთხოვნებს, თუმცა არის გარკვეული ტიპის შემოთავაზები, სადაც წინასწარ არ ითხოვენ, ან თუნდაც ნაცნობს თუ ნახავთ, ახლობელს თუ ნახავთ და ახლობლების საშუალებით თუ ნახავთ. რაიმე ტიპის გასაქირავებელ ფართს უფრო გაგიადვილდებათ, რომ გამქირავებელი გენდოთ და უფრო ადვილად მიიღოთ საცხოვრებელი ადგილი. მოკლედ, აღარ მინდა რომ ძალიან გაიწელოს ეს ვიდეო. ეს არის ძირითადი ნაბიჯები, რაც გელოდებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ძალიან მოულოდნელი რო არ იყოს და სურპრიზად რო არ დაგვდეთ ის, რაც დაგხვდებათ, ამიტომ შევეცადე რომ წინასწარ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია მომეწოდებინა თქვენთვის, მეტნაკლებად მომზადებულები იყოთ და შოკში არ ჩავარდეთ. მოკლედ, ყველას გილოცავთ მოგებულებს, ვინც მოიგეთ, ვინც არიცით რა უნდა გააკეთოთ მოგების შემთხვევაში, როგორც თავიდან აღვნიშნე ვიდეოს დასაწყისში. ჩვენ ოფისში შეგიძლია მობრძანდეთ, ჩვენი გამოსტილი კადრები მოგემსახურებიან უმაღლეს დონეზე, კმაყოფილები იქნებით და ბოლომდე მივიყვანთ თქვენს кейსს დაგვირგვინებამდე, რომ ამერიკის შეერთებული შტატებში მოხდეთ, რა თქმა უნდა, რაც ჩვენზეა დამოკიდებული ამ ყველაფერს გააკეთებენ მაღალ დონეზე. ვინც ვერ მოიგეთ წელს, აუცილებლად ცადეთ მომავალ წელსაც და ადრე თუ გვიან აუცილებლად გაგიმართლებთ, თუ არ ცადეთ, რა თქმა უნდა, შანსიც არ გექნება, თუ ცადეთ, ყოველთვის იქნება შანსი და ადრე თუ გვიან გაგიმართლებთ. არიან ადამიანები, ვინც პირველ შევსებაზე იგებენ, არიან ადამიანები, ვინც მერვე და მეათე შევსებაზე იგებენ. აქედან გამომდინარე, ვის როგორ გაუმართლებს, თუმცა თუ არ ითამაშეთ, შანსიც არ მოგეცემათ. ყველას გისურვებთ წარმატებას, მოგებულებს გისურვებთ ადვილად გაიაროთ ეს გზა და ყველას უსურვებ საკუთარი ოცნებების ასრულებას. თქვენ უყურებთ ას ქართული ამერიკა, მე ვარ ვალერი გოლუკაშვილი და ერთად ჩვენ გავიმარჯვებთ ვიქნებით ძლიერები. კარგ ორ წამდებოდეთ.